დიახ, რამდენიმე წუთის წინ დაიწყეს მსვლელობა აქციის მონაწილეებმა იმ ადამიანებმა, რომლებიც ზუსტად 8 საათზე შეიკრიბნენ სამების საკადეტრო ტაძრის მიმდებარე ტერიტორიაზე და ამის შემდგომ უკვე მათ გადმოინაცვლეს ბარათაშვილის ხიდთან და ჩვენ რასაკვირველია მივდივართ საკანონმდებლო ორგანოსთან, იქ სადაც დღეს იქნება უწყვეტი პროტესტის მე-40 დღე. ამ დღეების განმავლობაში აქციის მონაწილეები მუდმივად იმყოფებოდნენ ქვეყნის მთავარ გამზირზე და არა მხოლოდ რუსთაველის გამზირზე. პროტესტი არ წყდება, პროტესტი არის ყველგან, რადგან ქართულ ხალხს კარგად აქვს გააზრებული, რომ აქ მყოფი მოქალაქეების არჩევანი არის ევროპა და შესაბამისად მნიშვნელოვანია, რომ ხელისუფლებამ ჩანიშნოს ხელახალი არჩევნები და გათავისუფლდნენ ის პოლიტპატიმრები, რომლებიც ამ დრომდე რჩებიან პატიმრობაში. ამ დღეების განმავლობაში ჩვენ ახალ წელსაც ბედობის დღესასწაულზეც ძალიან ბევრი ადამიანი ვნახეთ ქუჩაში გამოსული და დღესაც შობის დღესასწაულზეც მოქალაქეები ისევ რუსთაველის გამზირზე იქნებიან და ამ დღესასწაულს ისევ ერთად შეხვდებიან. დღეს ნამდვილად განსხვავებული საპროტესტო აქცია იქნება, როგორც ჩანს, რა თქმა უნდა, დღევანდელი აქციაც იქნება მშვიდობიანი. აქციის მონაწილეებს ახლა თქვენ ხედავთ კადრში, რომ მათ აქვთ სანთლები და სწორედ სანთლებით მიემართებიან ისინი საკანონმდებლო ორგანოსთან. როგორც მე მაქვს ინფორმაცია, რამდენიმე წუთში კიდევ ერთი მსვლელობა შემოუერთდება იმ მოქალაქეებს, რომელთან ერთადაც მე ვიმყოფები და ამის შემდგომ რასაკვირველია გაგრძელდება მსვლელობა საქართველოს პარლამენტისკენ. გავესაუბრები აქ მყოფ ადამიანებს, იმ მოქალაქეებს, რომლებიც უკვე მე-40 დღეა ხელისუფლების მიერ მიტაცებულ და გაყალბებულ არჩევნებს აპროტესტებენ. საღამო მშვიდობის. ჩვენ შევიკრიბეთ თავდაპირველად სამების საკადეტრო ტაძრის მიმდებარე ტერიტორიაზე, ეხლა მივდივართ პარლამენტთან. მე როგორც მაქვს ინფორმაცია, კიდევ ერთი მარში უნდა შემოგვიერთდეს. აი რო გითხრათ, დღეს განსხვავებულად ხვდებით შობის დღესასწაულს. რა თქმა უნდა, იქნება მშვიდობიანი ეს ყველაფერი. აი რა არის დღეს სათქმელი ხელისუფლების მისამართი და აი რატო გადაწყვიტეთ, რომ შობასაც ისევ ერთად ყოფილიყავთ? მოგესალმებით, მოგილოცავთ პირველ რიგში შობის ბრწყინვალე დღესასწაულს, მიულოცავ საქართველოს მოსახლეობას და განსაკუთრებით რეჟიმის იმ ტყვეებს, რომლებსაც წაართვეს დღეს შობის დღესასწაული. არ შეიძლება არ შევეხოთ შობის საღვთისმეტყველო ასპექტს. შობა ეს არის ღვთის სიმართლის ხორციელად დაბადება ამ სამყაროში და ღვთის სიმართლემ სწორედ მან მოგცა ჩვენის ფუნდამენტალური უფლებები, რისთვისაც ვიბრძვით და რისთვისაც რასაც ქართული ოცნების რეჟიმი გვართმევს. და დღეს ქრისტე იშვება იმ ადამიანების გვერდით, იმ ნაცემი და ნაწამები ადამიანების გვერდით რუსთაველზე, რომლებიც ამ რეჟიმმა არ დაინდო, ხოლო დღეს ქრისტე არ იშვება ჰეროდეს სასახლეში. ეს არის დღეს ჩვენ დღევანდელი მესეჯი. ჩვენ ვართ საქართველოს მოსახლეობა, რომელიც ვიბრძვით იმ ღირებულებებისთვის, იმ ქრისტიანული, იმ ევროპული ღირებულებებისთვის, რომელზეც დგას ჩვენი კულტურა, ჩვენი ცივილიზაცია და რომელსაც ცდილობს რეჟიმი რომ წაგვართვას თავისი ფალსიფიცირებული არჩევნებით და თავისი ზონდერებით და თავისი რუსული ნარატივებით და რუსული რეჟიმით. დიდი მადლობა. აქციის ერთ-ერთ მონაწილეს უსმენდით, პროტესტი გრძელდება. როგორც უკვე გითხარით, აქციის მონაწილეები უკვე მიემართებიან საკანონმდებლო ორგანოსკენ, იქ სადაც დღესაც რასაკვირველია, ძალიან ბევრი ადამიანი შეიკრიბება მთავარი მოთხოვნებით. ეს არის ხელახალი არჩევნების ჩატარება და იმ პოლიტპატიმრების გათავისუფლება, რომლებიც ამ დრომდე რჩებიან პატიმრობაში. ჩვენ რასაკვირველია მივყვებით მარშს და როგორც უკვე გითხარით, კიდევ ერთი მარში შემოგვერთდება რამდენიმე წუთში და რასაკვირველია პირდაპირ ეთერში ისევ დაგიბრუნდებით მოვლენების განვითარების შესაბამისად.